ლალი მენაღარიშვილი ბათუმში თავის მეგობართან თეა კაკაბაძესთან ერთად ცხოვრობს. ლალი თავისუფალ სივრცეში მუშაობს. თეა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მხარდაჭერისა და საინფორმაციო ცენტრში. გოგონებისთვის გზა სახლიდან სამსახურამდე ხშირად გარკვეულ ბარიერებს უკავშირდება. Მე ხარია კარგია, იმიტომ რომ ჩემი დამოუკიდებლად გადავატკილდები. წვიმაში ვერ ვახერხებ იმის გამო, რომ ანუ ცენტრალთან რო გავიდე, ძალიან დიდი მანძილის გავლა მიწევს, რომ ტრანსპორტთან მივიდე. არის ძალიან დიდი მანძილი ჩემი სახლიდან ცენტრალურ გზამდე, სადამდეც გამოვიდე ადაპტირებულ ავტობუსამდე. მოვიდე, მანი მინიმუმ ჭირდება 25 წუთი. აქედან გამომდინარე, ტაქსით გადავატკილდები ხშირ შემთხვევაში, როცა არის ცუდი ამინდები, წვიმები და ასე შემდეგ. ავტობუსების შემთხვევაში გარკვეულწილად გადაჭრილია პრობლემები, ხოლო ტაქსის კომპანიებთან ხშირია გაურკვევლობები. ამბობენ გოგონები და საუბრობენ სავარაუდო მიზეზებზეც. ჰქონია რამოდენიმე ტაქსის კომპანიასთან შეთანხმება. პირველივე ერთი კვირა კარგად და უპრობლემოდ მატარა და უკვე მეორე კვირა რო დაიწყო, ზედიზედ 4 დღე წვიმიანი ამინდი იყო და მომიწია, რომ ანუ 4-ვე დღეს გამომეძახებინა და მე-5 დღეს რო დავრეკე, უკვე აღარ მიპასუხა. ის ფაქტია, რომ კიდე ეტლიც გადმოღება, გახსნა, ჩადება, ეს ანუ დაეზარა ჩემი აზრით და მაგიტომაც უარი თქვა. რამოდენიმე მსხვილ თან შემექნა პრობლემა, რომ რატო არ დარეკე წინასწარო ეტლით ხარ, უნდა ვიცოდე, იქნება მსხვილი, მგზავრი მყავს გზად და ასე შემდეგ. ეს შემთხვევაში უჭირთ დადება საბარგულში, ან ხშირად გამოთქვამენ პროტესტ იმისთვის, რომ მე რატო უნდა დავდო, ან მაშინ უნდა გადაიხადო თანხა. გოგონები ფიქრობენ, რომ გარდა გარემოს ადაპტირების მნიშვნელოვანია მძღოლების გადამზადებაც. იმისთვის, რომ ეტლი არ ითვლებოდეს ზედმეტვირთად, ხოლო მძღოლებმა შეძლონ ეტლის ტექნიკურ მხარეში გარკვევა. მე და ჩემი მეგობარი რო ერთად დავდივართ, ჩემთან არის, ჩემთან ცხოვრობს. ეს სირთულეს ქმნის, იმიტომ რომ მე რო მივდივარ ტაქსით, მაგალითად არ მინდა რომ იქ რაღაცა მძღოლმა საყვედური თქვა, იცი, ეტლს ვერ დავდებ და რაღაცა ხშირ შემთხვევაში ხდება ეგ. აქედან ხშირად გვიწევს, რომ ცალკე ტაქსით ვიაროთ. ერთი ტაქსით კი არა, ორი ტაქსი გამოვიძახოთ, მე ცალკე წავიდე, იმან ცალკე წავიდე, მიუხედავად ერთი გავლით ვართ, ნუ ერთი ქუჩა უნდა გავიაროთ. ანუ მომიწია იმაზე კამათი, რომ ეტლის საფასური უნდა გადამეხადა. და მინდა რომ მსგავსი რამ არ მოხდეს და ანუ ეტლი ტვირთად არ უნდა ჩამითვალონ. სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა რამით გადავადგილდებით. მე მაგალითად ეტლით გადავადგილდები და მე თქვენსგან არაფრით არ განსხვავდები და ეს სწორი მიდგომა არის ყველაზე სწორი კარგი დამოკიდებულება. ტრანსპორტთან დაკავშირებული პრობლემების აღმოჩენის შემდეგ ფონდ ოცნების პრეზიდენტმა ნათია სვანიძემ თეას და ლალის მხარდაჭერა გადაწყვიტა. ერთი წლის განმავლობაში მათთვის წვიმა აღარ იქნება დაბრკოლება სამსახურში წასასვლელად. სამწუხაროდ ქალაქ ბათუმში მუნიციპალური ტრანსპორტი არ არის ყველა ადაპტირებული და ყველა დანიშნულებით არ მოძრაობს. ამიტომ გოგონებს შეფერხება ქონდათ წვიმიან ამინდში განსაკუთრებით. ამიტომ გადავწყვიტე, რომ დამეფინანსებინა ნუ ფონდოცნებას მათი ტრანსპორტირება და მინდა ვთქვა, რომ ეს არ იქნება მხოლოდ ორი ადამიანი. მე მინდა მოუწოდო ყველა კომპანიას, ტაქსის კომპანიას, ბიზნესმენებს, ნუ რა ვიცი, თუნდაც მთავრობის სხვადასხვა წარმომადგენლებს, რომ ერთი ადამიანის უზრუნველყოფა ტრანსპორტით, მგონი, არ არის ისეთი თემა, რომ 21 საუკუნეში ვერ მომაგვაროთ. საბედნიეროდ მე მყავს პირადი მძღოლი, რომელმაც საუბრის დროს გაუმხილა და მითხრა, გამოხატა სურვილი, მოდი მე მოვემსახურები. ვიცი, ძალიან ერთი მაგარი გოგო ქობულეთში ცხოვრობს სოფლად და მისი რესურსის ნიჭის დაკარგვა სწორედ იმიტომ ხდება, რომ ვერ ხერხდება სახლიდან გამოყვანა და ოჯახს არ აქვს ამის საშუალება. თეას და ლალის ტრანსპორტირების პრობლემა დროებით მაინც მოეხსნებათ, თუმცა ბევრია ისეთი, ვისთვისაც ეს პრობლემა პრობლემად რჩება.